სერია ამირანი კოლექშენ არის ძალიან მნიშვნელოვანი საჩუქარი ქართული კინემოყარულებისთვის, იმიტომ რომ ისეთ ფილმებს ნახავენ, რომელიც როგორც წესი მხოლოდ პირატული ვერსიების ნახვა კომპიუტერის პატარა ეკრანზე შეეძლოთ. სხვა ხიბლი აქვს კინოში ფილმის ყურებას და მეც ჩემი საუკეთესო კინო გამოცდილებები რაც გქონია სიამოვნების კუთხით, ყოველთვის დარბასთან არის ასოცირებული, ამიტომ რომ გაჩნდა სივრცე, სადაც შეგიძლია ნახო თანამედროვე ფილმები ეკრანზე, ძალიან მნიშვნელოვანია. ამირანმა თავის თავზე აიღო და ამ სერიას აკეთებს, ძალიან კარგია. ამირანი ალბათ ერთ-ერთია, სადაც ჩვენ შეგვიძლია ასეთი საავტორო ფილმების ნახვა. ეს არის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა, რომელსაც გვთავაზობს კინოთეატრი ამირანი, რომელსაც აუცილებლად სჭირდება მხარდაჭერა, რომ კინო მოყვარულებს საქართველოში უკვე აქვთ დიდი მოთხოვნილება იმის, რომ უფრო ახლოს მივიდნენ საერთაშორისო დამოუკიდებელ კინოსთან. თბილისში ერთადერთი სივრცეა ამირანი, სადაც შესაძლებელია არაკომერციული საფესტივალო ფილმების ნახვა დიდ ეკრანზე. კარგი და ხარისხიანი დაუშვათ კინო გარდა და უშვათ კომერციული კინოს შეიძლება ამირანში მოვიდეს და მაყურებელმა ნახოს და ისე ამოიღოს.